Ახალი წლის ღამეს თოვლ-სელოდებიან თბილისში. Სინოპტიკოსების პროგნოზით ტემპერატურა დედაქალაქში ამაღა მინუს 1 გრადუსამდე დაეცემა. Საქართველოში კი ყინვა მოსალოდნელი. Მარიკა გოცირიძეს ვთავთ პირდაპირ ეთერში. Მარიკა, კონკრეტულად რა პროგნოზებს აკეთებენ სპეციალისტები? Დედაქალაქში საახალწლო განწყობაზე ნამდვილად იზრუნებს ამინდი და ბათუმის მსგავსად ითოვებს თბილისშიც. გარემოსდაცვის ეროვნული სააგენტოს სინოპტიკოსების ინფორმაციით, თოვლიანი ამინდები საქართველოს მასშტაბით, როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონებში იქნება 1 და 2 იანვარს, 3 იანვრიდან კი, როგორც კი შეწყდება ნალექი, ისინი ტემპერატურის მკვეთრ ვარდნას ვარაუდობენ. Დედაქალაქში 1-2 იანვარს დრო გამოშვებით ითოვებს. 2 იანვარს ის მეორე ნახევრიდან აღმოსავლეთ საქართველოში გაძლიერდება დასავლეთის მიმართულების ქარი, რაც გამოიწვევს ნალექების ინტენსივობის შესუსტებას აღმოსავლეთ საქართველოში. 3 იანვარს კი მკვეთრად დაეცემა ჰაერის ტემპერატურა. აღმოსავლეთ საქართველოს ბარში -12 გრადუსამდე, მთაში -16-მდე, ხოლო მაღალმთიან რაიონებში -23 გრადუსამდე. ამ დროისთვის სანაპირო რაიონებში დრო გამოშვებით თოვს. ქობულეთში, ბათუმში, ბოჩი, თოჭაპი ასევე და მთიან და მაღალმთიან რაიონებში თოვს. უკვე ითავა ზღვის პირა მთიან და მაღალმთიან რაიონებში. დედაქალაქში კი, როგორც ხედავთ, ჯერ თოვლი არ ჩანს, მას სინოპტიკოსები შუაღამისთვის ელოდებიან. მე კი სრულიად საქართველოს ვუსურვებ ლამაზ თოვლიან ახალი წლის ღამეს. დიდი მადლობა, მარიკა გოცირიძე.